ბატონო გოჩა, თუ შეიძლება, გაიხსენე თქვენი ბავშვობა. დავიბადე ჩვეულებრივ ქართულ ოჯახში. ყავს ერთი და. ჩვენ ოჯახში ასევე იზრდებოდა გოგონა, რომელსაც ზრდიდა დედაჩემი. საკუთარი დისშვილი იყო. დედა გარდაეცვალა. ბავშვობა მქონდა როგორი. როგორც ყველა ბავშვი, მეც ცელქი ვიყავი, რა თქმა უნდა. ყველა მომენტი მაგ გავლელის, ხიფათები იცის, ყველაფერი, ცოტა მე ეს სიმღერაც მიყვარდა, მუსიკაც მიყვარდა. ერთხელ მამაჩემმა გადაწყვიტა, რომ ეყიდა ჩემთვის ინსტრუმენტი. Ну, რადგან ამ ინსტრუმენტზე დაკვრის სურვილი აღმომაჩნდა და პატარა ნიჭიც, მე ეს შემდეგ განვითარდა და გადაიზარდა იმაში, რომ საბავშვო ბაღის შემდეგ შემიყვანეს აკორდეონის წრეზე. მინდა გითხრათ, რომ იქ საბავშვო ბაღში რაღაცნაირი ისიც აღმომიჩინეს, ასე ვთქვათ, ნიჭი და საბავშვო სპექტაკლებში მაღებინებდნენ მონაწილეობას. Და მე ეს მთელი ჩემი ცხოვრება გამყვა აზრად მინდოდა რაღაცნაირად, რომ თეატრალური მსახიობი გამოსულიყავი და იმისი არ იყოს, რა ქვია, მეფები ელიკო და ილარიონი. დედაჩემი სულ გაიზახოდა, რომ არა, გინდა თუ არა ჩემი შვილი დოქტორი უნდა გამოვიდეს. ო და ნუ იმას უნდოდა, რომ მე ექიმი გამოსულიყავი, სამედიცინო ინსტიტუტში ჩამებარებინა და რაღაც, მაგრამ ნუ ეხა ეს დღეს ცოცხალი აღარ არის. წუხვა, რომ მე იმის დანაპირები ვერ შევასრულე, მაგრამ როგორ ჩანს, ღმერთს ჩემთვის სხვა გზა ქონდა განზრახული. ხო და მთლიანად მუსიკის გზას გავყევი. სკოლაში სწავლობდი, წარჩინებით ვსწავლობდი. მაგრამ მოგეხსენებათ, მაშინდელი ბიუროკრატიის ამბავი, ძალიან ბევრი მასწავლებლის შვილები იყვნენ ჩვენ კლასში და რადგან ჩემი მშობლები იქ წარმატებას ვერ ხედავდნენ იმაში, რომ მე იქ და რამე მექნებოდა, ასე ვთქვათ, ადგნენ და გადამიყვანეს პროფტექნიკურ სასწავლებელში მერვე კლასის შემდეგ. იქ პროფესიით, ასე ვთქვათ, ბევრმა შეიძლება არც იცოდეს, მე იქ დავეუფლე პროფესიას ხარატის პროფესიით. შემდეგ დედა რო გარდამეცვალა, ეს პროფესია გაუმადგა იმაში, რომ ღამისმენებში მომიწია მუშაობა, მეტალურგიულ ქარხანაში მაქ ნამუშევარი, საკუთარი, ასე ვთქვათ, ლუკმაპურით ვირჩენდი თავს და ვარჩენდი ჩემ დას, მაგრამ ჩემ დას ვარჩენდი კიდე ისეთი საშუალებით, როგორც იყო, აი, დამატარებდნენ ხოლმე ქორწილებში და ქორწილებით ერთი-ორი კაპიკი შემოდიოდა და ამით ვირჩენდით თავს. დედა გარდაბეცვალა 85 წელში, 17 წლის ფაქტიურად დავობდი. შემდეგ წავედი ჯარში. მამაჩემი ყველა ღონეს ხმარობდა, რომ მე ჯარიდან დავეტოვებინე, მაგრამ თვითონ ვეღარ ჩერდებოდი, იმიტომ რომ ვეღარ სტაპირებულ სამედიცინოზე ჩავაბარე, იმიტომ რომ როცა იცი, რომ დედა ასეთი მძიმე სნეულებით ყავს გადადებული, ერთი სიტყვით, მე იქ ინსტიტუტში ვერ მოვხვდი. რამოდენიმე დღის შემდეგ დედაც გარდაიცვალა. მოკლედ, აი, მთელი ჩემი ცხოვრება სულ რაღაცა, აი, სულ სევდა რაღაც, სულ დარდი, სულ რაღაც ისეთი ცხოვრება მაქვს გავლილი და ქონია ბავშვური ოცნებებიც, რომელსაც მშობლები ხან მისრულებდნენ, ხან არ მისრულებდნენ და ეხლა რო ვფიქრდები, ზოგჯერ თურმე სასარგებლოა, რომ ბავშვს ყველაფერი არ შეუსრულო, იმიტომ რომ რაღაცა რო ენატრება, კარგია იმისთვის და იმიტომ კი არა, რომ იმას არა აქვს საშუალება, შეიძლება ქონდეს საშუალება, მაგრამ ის ფიქრობს, რომ ბავშვს აბსოლუტურად ყველა სურვილი არ უნდა შეუსრულო. და ნუ მეც რაღაც ესეთ ჩარჩოებში ჩამოვყალიბდი. Რა ვიცი, მიყვარდა ჩემი და, მიყვარდა ჩემი მშობლები, მიყვარდა ჩემი ბაღის ჯგუფელები, შემდეგ მიყვარდა სკოლის კლასელები, პროფტექნიკურშიც მისთან ერთადაც ვსწავლობდი. შემდეგ მოხდა ესეთი რაღაცა, ო, ამის შემდეგ მე უკვე ჯარიდან რო ჩამოვედი, დაოჯახდი, ოჯახის რჩენა აუცილებელი იყო. მე უკვე ყველაფერზე ხელი ჩაქნეული მქონდა, რომელ სწავლა განათლებაზე და იმაზე იყო საუბარი, მაგრამ ჩემმა მეუღლემ
დიდი როლი ითამაშა ამ ყველაფერში და მითხრა რომ შენ აუცილებლად ესე არ უნდა გაჩერდე, ну სადღაც მაინც უნდა ჩააბარო. Ну სამედიცინოზე აღარ წავსულვარ მე უკვე გადავიფიქრე, იმიტომ რომ რადგან ერთხელ უკვე არ გამოვიდა შევეშვი უკვე და აი ამ დროს ჩემმა დედაშვილმა მირჩია რომ საესტრადო ტექნიკუმში ჩამებარებინა, სერგია საესტრადო ტექნიკუმში. Პროფტექნიკურში სწავლების დროს, ანუ მომეცამე იქ საშუალება, რომ წარმატებული ყოფილიყავი, შეხოთაშორის გაცვლით დელეგაციებში მივიღე მონაწილეობა, როგორც წარჩინებულ მოსწავლემ. გაცვლითი დელეგაციები იყო საქართველოს და გერმანიას შორის, ესე რომ მაშინ ასე თქვა ვინახულე და ერთი ფაქტზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომ ეს ყველაფერი კომუნისტურ რეჟიმში მიმდინარეობდა და იქ დრეზდენის გალერეაში პირველად ნახე გამოსახულება, როგორ აწამებდნენ ქრისტეს. ხო და რო არ ვიცოდი ვინ იყო ეს სურათზე გამოსახული ადამიანი, ჯერ ხო იქ ცრემლებს ვერ ვიკავებდი და კითხულობდი რომ ნეტა რა დააშავა ამ კაცმა ამისთანა რომ ასე აწამებენ მითქი. ხო და ამ რადგან წითელი დიპლომი ავიღე და წარჩინებით დავამთავრე პროფტექნიკური, უკვე უფლება მქონდა ერთი გამოცდით ჩამებარებინა საესტრადო ტექნიკუმში. Ну ესე ამ ერთ გამოცდაში შედიოდა სიმღერა, რაც შეგეძლო დავუშვათ ფორტეპიანოზე შეგესრულებინა, ან თვითონ რა ვიცი, ლექსიც უნდა წაგეკითხა, რაღაც მსახიობური ნომერიც უნდა გაგეთამაშებინა ყველაფერი. Ну ერთი სიტყვით რო გამოაცხადეს, რომ მე მივიღე ხუთიანი, არ მახსოვს გონება დავკარგე, სიხარულის გამტიროდი მე უკვე, არ ვიცი, იმიტომ რომ ამდენი უიღბლობა ცხოვრებაში, ამდენი დანაკარგი, ამდენი ჯარშიც ბოლომდე ვერ ვიმსახურე სამწუხაროდ. წელიწადნახევრის შემდეგ გამაკომისიებს და ჩამოვედი ფილტების ავადმყოფობით, იმიტომ რომ ძალიან მკაცრ ჰავაზე მომიწია მსახურება. შორეულ აღმოსავლეთში ვიმსახურე. და ფაქტიურად ინვალიდივით ჩამოვედი იქიდან რა. ხო და ნუ ეს ყველაფერი აირ დაირია ერთმანეთში ეს და ნუ ამ ყველაფერ უიღბლობას და ამ იმას რომ მოხყვა რაღაცა ეს სიხარული რომ ჩავაბარე იქ საესტრადო ტექნიკუმში, ამან ალბათ ყველაფერზე ჩემზე იმოქმედა და რომ იყვენ აი რაღაცა ეიფორიაში რომ ხარ ადამიანი და ვერ გამოდიხარ ისეთ მდგომარეობაში ვიყავი. მერე იქიდან გამომდინარე ახლა იქ შემეკნა უკვე პრობლემა, იმიტომ რომ იქ მითხრეს რომ შენი პროფესია უნდა იყოს ლექსის წაკითხვა, იქ ზღაპრის მოყოლა და რაღაცა და მე ვთქვი მე აქ ამისთვის არ ჩემებარებია. მე მინდა რომ ვისწავლო სერიოზულად ფორტეპიანოზე დაკვრა ისე როგორც ნორმალურ პიანის, იმიტომ რომ აკორდიონის სკოლა უკვე გავლილი მქონდა ხუთ წლედი. ხო და მოხდა ისე რომ გადამამის სამართეს ასე ვთქვათ გადილიას ტექნიკუმისკენ ნუცუბიძეზე და იქ უკვე გამოცდები ყველაფერი გავლილია, შევედი გადილიასთან პირდაპირ ვეუბნები რომ ასე ერთი ობოლი კაცი მოვედი შენთან, მოხდი იქ, არ მინდა იქ და მინდა თქვენთან. კი მაგრამ შუა დამთავრებულია გამოცდები უკვე სად მოხვედიო და მე ვთქარ აი არ ვიცი მეთქი, ეხა არც ფული არ მაქვს რომ შემოგთავაზო და გითხრა რომ ისა, მე ვთქარ ერთი რაც მაქვს მარტო დაჟინებული სურვილი მაქვს იმისი რომ გამოვიდე პიანისტი. კარგი შვილო, შენ ისე გულმოდგინედ მეუბნები ამასო და ასე ვთქვათ გამოცდასავით ჩამიტარა. მომცა ნოტები, მახსოვს ბეთჰოვენის ბაგატელები იყო, რომ ერთ თვეშიო გარჩევით მომიტარნეო, მე ამასო კომისიას მოვიწვევო, დავჯდები თუ განვიხილავთო და ეს და ორ კვირაში დავიბარე მე თვითონ კომისია. ხო და რომ მივედი იქ, რომ მივედი და ნოტები ჩავაბარე, კაც დაუდე. ეს რა არისო და მე ვთქვა ზეპირად ვიცი მეთქი. ხო და ნუ იმხელა დაახლოებით ერთი 10-15 ფურცლიანი ნაწარმოები იყო. ხო და ეს ამით დარჩა გაოცებული და გაკვირვებული და მითხრა რომ შენ თუ ასეთი გულმოდგინებით იმეცადინებ აქ, მაშინ მე ვხდები პირდაპირ შენი თაუნდები. იქ პირველი პედაგოგი შეხოთაშორის ძალიან ისეთი ძლიერი პედაგოგი, მე თვითონ მოვითხოვე რომ დირექტორი გაკვირვებული დარჩა, მაგას გაურბიანო და შენ როგორ ითხო. დღეს ის ამერიკაში წარმოიგიდგინეთ, ზანგებს ჯაზზე უკითხავს ლექციას. ლავრენტი ჯინჯარაძე, ლავრიკას მოფერებით ეძახდნენ, ძალიან მაგარი პედაგოგი იყო და ნუ ამას რადგან ეს წავიდა და უკვე აღარ იყო ჩემთან, შემდეგი პედაგოგი გახდათ, ესე იგი ზურა ჭელიძე. მე ამას მოყვა ქალბატონი ეთერი ზანგურიძე, მე ეს სახელები არასოდეს არ მავიწყდება.
მაგრამ ჩემი პედაგოგებიდან განსაკუთრებით მინდა გამოვყო აი სკოლაში ვინც მასწავლიდა ინგლისურ ენას ქალბატონი ნელი ზაალიშვილი, რომელიც ნიშანს წერდა არა სიტყვების ცოდნაზე, არამედ გამოთქმაზე. Და რაღაცნაირად გამოთქმაზე უფრო გავარჯიშებდა, რომ ეს ინგლისური ის ქონოდა, რა ქვია, უცხო ენის. Და დროთა განმავლობაში მე ვაკეთებდი ხოლმე მიყვარდა აი ასე ვთქვათ ჰიტების გადატანა ფორტეპიანოზე. Ქართული, რუსული, უცხოური, ეს ბავშვობიდანაც სხვათა შორის დამყვა, დედა ჩემი წყოდა ხოლმე, რომ ხანდახან ეტყოდა ხოლმე თითქოს სიამაყითაც, რომ ეს წაიტრაბახებდა, რომ ნახე, ნახე, რა ზუსტად უკრავს იმას, რა ქვია, რაც მოისმინაო და რაც ნახავ. კინოფილმებისა და ეს კინოფილმების მელოდია სხვათა შორის ერთხელ ძალიან გამომადგა. ეს იმიტაციები და ისინი. Машин აბა ეს ტექნიკუმ დამთავრებულს რითი მერჩინა ოჯახი და რაღაცა და მახსოვს ჩავწერე კასეტა ქართული კინოფილმებიდან, ხო და მივიტანე და ბაზარზე და როყიდიდნენ კასეტებს, იმას უთხარი რომ მე თქვი დადებეთ, კი იქნება ვინმე იყიდოს და მოეწოლოს მეთქი და რო ჩართეს ეს რა ქვია და როგორც კი აღღერდა ეს ქართული კინოფილმები იმაზე რა ქვია. ეგრევე გამოიარეს და ეს ერთი ცალი კასეტა იყიდეს. ეხლა ეს ხო იყიდეს? ეხლა წამოვიღეს სახლში. Да ეხა რომელი ორ კასეტიანი მაგნიტოფონი მე მქონდა რომ ამის დუბლიკატი გამეკეთებინა. ვავდე კიდე ისევ ხელახლა დარგინა ეს ერთი კასეტა მთლიანად ჩაწერო შეუცდომლად. ისევ ამ ქართული კინოფილმების მელოდიები და რაღაცა და ხო მე დამავიწყდა იმის თქმა რომ აი ესე ცოლიც ისე შევირთე რომ ძალიან ესე ღარიბი, გაჭირვებული, ფაქტიურად არ ფის საშუალება რა მქონდა და ზითევი მოყვა. ფული მისცა იმან მამამისმა. ხო და ეს არაფერია. მეუნება ავეჯი და ის უნდა ვიყიდო. ავეჯი კი არა, მე ვთხარ, კლავიშები უნდა ვიყიდო, რომ შენ გარჩინო მეთქი. Калбатоно Русиго,
თუ შეიძლება თქვენი მეუღლის შესახებ რომ გვიამბოთ ბატონი გოჩა შესახებ. რა ვიცი. დიდი ბავშვია. კეთილი. ხან ჯიუტი. მაგრამ რაც მთავარია, მასში უფრო მეტი სიკეთია ვიდრე სიჯიუტი. მე ხო როგორც ცოლი მე უფრო ბევრს ვცდილობ კრიტიკულად უყურო, ვიდრე შევაქო, იმიტომ რომ ბუნებრივია. ასეთი დამოკიდებულება მაქვს შვილებთანაც მიმართებაში. იმიტომ რომ კრიტიკა ადამიანს უფრო მეტს უკეთეს და უკეთეს აკეთებინებს. გეთახმებით, გვეხმარება. კი. ობიექტურიო. როგორ გითხრათ? სრულიად პატარა იყო გოჩაც და მეც, როცა ოჯახი შევქმენით და უკვე 30 წელი, 31 წელი და იყო ბევრი სიხარულიც, იყო ბევრი რაღაცა. როგორც ყველა ოჯახში. სირთულეები. სირთულეებიც და გავიარეთ. სიხარულით. კი. ყავს ორი უნიჭიერესი შვილი. და როგორ გითხრათ? უფრო ალბათ მომთხოვნი და კრიტიკული ვარ, ვიდრე ძალიან ხოტბის შემსხმელი. და სულ მაგას მეუბნება ხოლმე, რომ აი შენი გულის მოგება ვერ მოახერხე მაინც. და როგორ უყურებთ ბატონ გოჩას პოპულარობას? იცით რა არის, რა მხრივაც აქვს გოჩას პოპულარობა, მე ვფიქრობ, რომ ორიმდენად უფრო სხვა რაღაცაში არის მეტად განვითარებული და წარმატებული. და პასუხისგებლობაც. კი, იცით იმდენი რამე აქვს სასულიერო უკვე დაწერილი და დაუჯდომლები, რაც თითქმის უმეტეს მანაწილმა არ იცის და რატომღაც ყველა უფრო უყურებს იმ თვალსაზრისით, რომ მღერის და როგორი ნიჭიერია, მაგრამ უფრო სხვა ნიჭი კიდე არის დაფარული და დამალული. უფრო ძლიერი ნიჭი. კი. სასა შენი სათანა იმერდნი სადმა ფსალმი გავიკისა ხმამეშვიდე თავადი ერთანი შეკრბეს ერთად უფლისათვის და ცხებულისა მისისათვის რა დაგიწმეს წარმართი და ერმანის რაღაცული თავარი ერთანი შეკრბეს ერთად უფლისათვის სიმრძნით კორინთელთა მიმართ პირველი ეპისტოლეს მინისა პავლე მოციქულისაგან სათიხავი მოხედე მანო გერწვით ქვენეს შეჯამებუ მე მოვიღე უფლისაგან რომელის ამიგეს ფენ რამე თუ თვალი ესო ქრისტე რამეს ამას რომელსა მიეცემო და მოიღო გული მადლობდა განშტეფადას თქვა მიიღეთ გას ჩამეთ ესე არს ხორში ჩემი თქვენთვის განდეხილი ამას ყოფთით მოსახსენებელად ჩემდა ეგრეთვე სასუმელი შემდგომად შერობისა და თქვა ესე სასუმელი ახალი გული არს სისხლისა ჩემისა ამას ყოფთით რაოდენ ღისას უმიდეთ ჩემ და მოსახსენებ რა რადო თუ რაოდენ ღისას ჭამდეთ კურს ამას და სუმიდეთ ასუმელს ამას სიკვდილსა უფლისასა მიუფრობით ვიდრე ის მოვიდეს ამი ერითგან რომელის ჭამდეს კურს ამას და სუმიდეს ასუმელს ამას უფლისასა უღირსებით უფლისა თანამდებარს იგი ხორცამა და სისხლსა უფლისასა გამოღა იცადენ კაცმან დავითისი და ესრეთ პურისა მისგანის ჩამენ და სასუმელისა მისგანის სულ ხოლო რომელი არა ღირსაც ჭამდეს და სუმიდეს დასაჯელა თავისათვისა ჭამდა სვამს რამე თუ არა გამოიკითხნა ხორცნი უფლისანი ამისთვის მრავალარიან თქვენ შორის უძლურ და სნეულ და ძვანან მრავალი რამე თუ უკე თუმცა თავთავისა განვიკითხვიდეთ არამცა განვიკითხენით ხოლო გან თუ ვიკითხვით უფლისა მიერ განვისწავლებით რა ითამცა არა სოფლისა თანა დავისაჯნეთ
Dasulisatsa shelisata na haleluya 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 Eta rasrobel mangulis ma poskla khabitsa da dartomilisa dresa borotsa isnes igi ubama haleluya haleluya Erni chemni itqodes chemtvis borotsa odesme mogdes da tsartses sakheli mizi Çanda pusa çentana, mangana dida çemzeda çetuvi. Pardonu Goça, ahla konkretula tuşeyle bat, kweni meugle şesaheb, da şuilebis şesaheb tuşeyle bat. Çe meugle şesaheb ütkuyro, Roy tuğer vadi de bu pals mı Roy sade miymiş ama kudur ara. Doğru. Kali Romel Mats tavisi kanatlı bat tavisi kuvvela peri. Pakti urat ocak şesira. Filologi yarı profesiyet da erti tıga çarış mumuşavya masalı bulat. Kolot kanatlı bami yok filologis. Başıps dağı boda. Ek çer çöns vidre Rustav şips korol. Rustavidan tipilişi daha da arab da upros. Koreografiul sastavlebelshi Çabukianis sakhelobis. Mere sairmeze daqveboda. Mere patarat sheiqvana fortepianoze da pirveli ro daaqena gzaze, akhla meore da ase shemdeg da ase shemdeg da qoltvis itqvis kholme ro ayo me mikhariao ro kargi makho shvilebistvis gaketebulio da. Kargi ki ara me utkhar Çem tuvalşı magalitat sasakhilo deda kharmetik. Magram, eha me unda aghnichnom is pironuli tvisebebi rom zalyan obyekturi, zalyan iseti konkretuli pironeba realisti. Da, akha ra vits meugleze rogor sheileba tkva, magram aris momtkhovnits, mkatsrits, kargi meojakhe, kargi diasakhlisi. Gagatsine da me sheni makrateli varo egre metqis kholot. Rasni shtas makrateli betki da ai sheroptebi tsamogezdeba me imas shegajli khol. Me fikrov ro eseti makrateli qolas una qavde. Onda nu dges dreobit ori gogo mqavs. Oriveti ase vtkvat khrebgashlili var. Me mikharia rom ai chem shvileps konkretulad iset sitqvebs uzeren. Ara imitor rom chem shvilebi arian, aramet rom titon mostont misi albat mati nijierebats, mati pironulobats da me didi madlobeli var qelasi ro ase dadebitat ekhmaurebian. Orive ganskhovebuli adamiania. Erti zalyan mobieri, meore zalyan realisti. Magram arts ert saraklia chkuagoneba ro vtkot. Qelasa tavisot კარგი ადამიანი მე ვფიქრობ რომ ორივე კარგი ადამიანი გაიზდება იმიტომ რომ ხედავ რომ ორივეში არის დიდი თანაგრძნობა აი როდესაც ადამიანს თანაგრძნობა შეგიძლია ბევრ ნაკლს შენში ხაზი გადაესმება ღვთის თვალში იმიტომ რომ ის გასწავლის ღვთის და მოყვასის სიყვარულს და მე ვთვლი რომ ორივეს ნამდვილად შეუძლია ღვთის და მოყვასის სიყვარული ნუ უბრალოდ ძალიან მორწმუნე იყო ყოველ შემთხვევაში. ღამისთევებზე დადიოდა ხოლმე ლოცვებზე ჩემთან ერთად. Და ეხლა ვფიქრობ, რომ იმდენად ალბათ მეც ფანატიზმში ვიყავი და იმასაც ალბათ ძალიან დიდი ხანი დავატარებდი, რომ ეხლა უკვე ან ვეღარ იცლის და ან ფიზიკურად ეხლა ტერიტორიულად ისეთ ადგილზეა, რომ იქ ეკლესია არის ძალიან შორს მაგათგან. სამაგეროთ არის წარმატებული ხელოვანი, არის წარმატებული ქორეოგრაფი. აქ ბატონ გოგი თოდაძესთან რამოდენიმე სპექტაკლში სპექტაკლი ქორეოგრაფიულად გაუფორმა და უდგა მან ციკლები. კი, სამანიშვილის დედინაცვალი, მერერა რომ სველია, სველია სამანი, ეგა კალიგულა. და უნდა აღნიშნო, რომ კალიგულაში დღეს ძალიან ცნობილ მსახიობთან გიორგი ბახუტაშვილთან ერთად პარტნიორობაც კი გაუწია იქ კალიგულაში, სამანიშვილის დედინაცვალში და იასამანშიც. ფაქტიურად დიდი პარტნიორები იყვნენ ერთმანეთის. Harun itqis kholme chemi meugle ro ai
აქრო დარჩენილი იყო და უფრო ის ნუ ახლა არავინ არ იცის მე სიყვარულს გავაყოლე შვილო სადაც ბედნიერი იქნები იქ წადი და იქ იყავი მეთქი ეხა პატარას რაც შეეხება პატარა გახლავთ სხვადასხვა კონკურსების ლიდერი პირველად ვალერიან შუკაშვილის სახელობის კონკურსზე მიიღო მონაწილეობა როგორც პიანისტმა და აიღო გრან-პრი შემდეგ სერბეთში გახვდათ იქაც პირველი ადგილი აიღო და ამ ყველაფერში ძალიან დიდი დამსახურება მიუძღვის მის უნიჭიერეს პედაგოგს ქალბატონ მანანა კანდელაკს რომელსაც მთელი ოჯახი ძალიან დიდ პატივს სცემდა ძალიან დიდ მადლობას უხდით მისიაზე გამოზრდისთვის მაგრამ ქალბატონ მანანამდე ყავდა ორი ძალიან კარგი პედაგოგი ისინიც რომ არ აღნიშნოს შემიძლია გიორგი სირბილაშვილი რომელიც ამჟამად გერმანიაში მოღვაწეობს და ქალბატონი ლალის ანიკიძე დღეს კონსერვატორიის პედაგოგია და ეს პატარა გოგოც ჩემი დღეს კონსერვატორიის სტუდენტია მოკლე ხანებში ჰქონდა კონცერტი და რო უღებდი იმას ვიდეოს რო უღებდი უკვე აი ფიქრობდი რომ მე ახლა უკვე როგორც საკუთარ შვილს კი არ უღებ უღებ მართლა მუსიკოსს იმიტომ რომ საოცარი ბგერა აქვს ფაქტიურად აბსოლუტური სმენა აქვს თვითონ ჩემ უფროს გოგოს ორი პატარა გოგო ყავს ასევე ჩემყალზე წავიდა. მე უღლე ყავს არაჩვეულებრივი, კარგი ქართველი ვაჟკაცი, ისიც ხელოვანი ადამიანია და სხვათა შორის დავითაშვილების ოჯახიდან, ბატონი ჩალვა დავითაშვილის სიძე გახლავთ, რომელიც ბატონი ჩალვა დღეს ცოცხალი აღარ არის. ორი დიდი ქართული ბალეტის კომპოზიტორი გახლავთ. და რა ვიცი ვთვლი, რომ დღეს ორივე ბედნიერია, ერთი თავისი იქ პატარა ოჯახით საფრანგეთში და მეორე აქ ჩვენი პატარა ამ სამეულით რომელიც დავრჩით საქართველოში. ბატონო გოჩა, სოციალურ ქსელში ხშირად სხვადასხვა პოეტების ლექსებს აჟღერებთ ხშირად თქვენი მშვენიერი მელოდიებით. აი საინტერესოა, რატო გადაწყვეტეთ ეს უბრალოდ ხათრია, უბრალოდ თქვენი გემოვნება, თუ აი ამის შესახებ იქნებ გითხრათ? საინტერესოა ძალიან. გეტყვით. ეს ბევრს აინტერესებს სხვათა შორის და ეხლა მაგ მადლობა ღმერთს მაგის საშუალება რომ თქვა. როდესაც 50 წელი შემისრულდა. მე ჩავთვალე რომ ეს ჩემთვის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი თარიღი იყო რომ აი რას ვიტყოდი თვალს რო გავახელდი რა და რაღაცნაირად ერთსტროფიან მალექსმა ამოხეთქა ჩემში. ამ ქვეყნად რისთვის ან ვისთვის მოველ ჩემი სულისთვის კითხვა მაქვს ერთი.
მარა ასე მე ამ კაცმა იმენა ბატონ გოჩა მართლა ამატერა დედასピცავა რა და მეორე რა იყო ყველაზე ნაღდი ყველაზე ნაღდი ყველაზე იგი უცხო იმაში რომ გამოდის სადღაც რომელ ევროპაში ნიჭიერზე რომ გამოდის და ის რომ მეუბნება კომისიის იგი რა თქვენ რა უნდა იმღეროთო და მამკაცმა რომ მთელი დარბაზი ფეხზე რომ დააყენა დედასピცავა რა ვიცი რა ამაზე უკეთესი კაცი არა მე არ ჩემ გულში მე ტიპ არ მეგულება რა. იმით არა რომ სოხუმის სიმღერა იმღერა საერთოდ. არის იმენა ძალიან მაგარი კაცი და ძალიან საყვარელი და ძალიან ზრდილობიანი და ყველანაირად დადაგებული კაცი. ვნაცვლებ მაგის კაცობას და. გაიხარეთ, სიკეთე გახარება. ვის ვისაუბრებოდით? სერგო მატკავას დაბადებული გაზდილი ოჩამჩირე. უგრმესი მარტო. მეცხრე რაიონი ულიცა ბარათაშვილი. სახლის ნომერი 12 ბატონო. სიგეთეს წარმატებას გახარებას გისურვებთ. ის უცხეთ გაიხარეთ. დელიბერ და წარმატებებს გისურვებთ თქვენაც ასეთ კაი ჯიგარ კაც რომ ასეთ რაღაცას რომ უკეთებ, ეს არის იმენა მართლა ასეთებს მე მაგალითად ძალიან მაგრად ვიждები და აი კაცი ასეთი კაცის დაკარგვა რავია. ჩვენ კაც, ჩვენ ხალხ, ქართულ კაც ჩვენ უნდა ვცეთ პატივი თუ არა, ვიღაც უცხოელმა კი არა, ჩვენ უნდა ვცეთ პატივი და ჩვენ უნდა დაუდგეთ გვერდი, როგორც შეგვიძლია, შეძლებს და გვარად უნდა ვცეთ პატივი. მე მაგალითად, რა ვიცი, რასაც დამავალია, დედასピცავარ, ჩემთვის არა პრობლემა, ღამის 3 საათზე რომ ამაყენო, მამკაცის გულის და მე ფეხზე ვდო. გაიხარეთ, ისოს. გაიხარეთ, ბატონო, თქვენაც გაიხარეთ და ჯიგარი კაცი, გაიხარეთ მომი. ისოს. Oh, my God, that is